ბოლო 12 წლის განმავლობაში 100,000-ობით საქართველოს მოქალაქეს მოუწია ქვეყნის დატოვება. Im უმუშევრობის უპერსპექტივობის გაზრდილი ფასების გამო, რაც მოიტანა ამ 12 წლიანმა მართველობამ, როდესაც ეკონომიკა რეალურად მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ ივანიშვილის ინტერესში და მისი უშუალო გარემოცვის, რაღაც კორუმპირებული კლანის ინტერესში. Და ამ ფონზე, როდესაც 100,000-ობით საქართველოს მოქალაქე ქვეყნიდან არის წასული იძულებით ემიგრაციაში და როდესაც მათი საერთაშორისო გზავნილებით ცხოვრობს ყოველი მეხუთე ოჯახი საქართველოში და მაშინ, როდესაც ეს საერთაშორისო გზავნილები მათ შორის ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს ქართული ეკონომიკის რაღაც დონეზე შენარჩუნებაში მაინც, მათ შორის მაგალითად ლარის კურსის შენარჩუნებაში, იმიტომ რომ ეს უცხოური ვალუტის შემოსვლა საქართველოში არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, მაგალითად მარტო 2021 წელს 2 მილიარდ ნახევარი იყო დაახლოებით ის საერთაშორისო გზავნილები, რომელიც აქედან უმუშევრობის გამო იძულებით ემიგრაციაში წასული ადამიანების მხრიდან გამოიგზავნა საქართველოში. ამ ფონზე, მაშინ როდესაც ივანიშვილის მთავრობა ამ ფულს რეალურად, ანუ საკუთარი ეკონომიკისთვის იყენებს, ხო? მათ არ აძლევს ყველაზე მნიშვნელოვანი კონსტიტუციური უფლების რეალიზების შესაძლებლობასაც. კი, რატომ? იმიტომ რომ ძალიან კარგად იცის, რომ ქვეყნის ფარგლებს გარეთ ივანიშვილი ვერ გამოიყენებს იმ ზეწოლის მექანიზმებს, იქნება ეს დაშინება, იქნება ეს შანტაჟი, იქნება ეს მოსყიდვა თუ ბევრი სხვადასხვა ტიპის მექანიზმი, რაც ჩვენ წარსულში გვინახავს. Რასაც ის იყენებს ქვეყნის შიგნით, მან ძალიან კარგად იცის, რომ ემიგრაციაში ის ყოველთვის აგებდა და ახლაც პირწმინდად და ოპოზიციის ძალიან დიდი უპირატესობით წააგებს არჩევნებს და შესაბამისად უზღუდავს იძულებით ემიგრაციაში მყოფ ადამიანებს არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობას. ხა რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ ამ თვალსაზრისით ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საერთო ძალისხმევა ოპოზიციურ ველზე. მე ზოგადად ვფიქრობ, რომ გმართებს მეტი ერთიანობა, მეტი საერთო ძალისხმევა ბევრი სხვადასხვა მიმართულებით წინა საარჩევნოთ. ფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია საერთო გამარჯვებისთვის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გამარჯვების რწმენის გაჩენისთვის. ვიცი, რომ თქვენი გადაცემის პირველი ნაწილი იყო ფეხბურთი, რომელსაც ბუნებრივია პოლიტიკასთან არაფერი საერთო არ აქვს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ დღემ ნამდვილად აჩვენა საქართველოს რა შეუძლია მაშინ, როდესაც ვართ ერთიანი და როდესაც გვაქვს გამარჯვების რწმენა. და ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ შორის იძულებით ემიგრაციაში მყოფ ადამიანებსაც გაუჩნდეთ რწმენა იმის, რომ მათაც შეუძლიათ ცვლილებების მოტანაში მონაწილეობის მიღება.